ჩემი ეზე რაკაცი ვაიმე წელში არ გადაწყდეს ზერსკი კი არა ძმო ეს მათა პოლიციელი არა ამა ვინა და კაი ბიჭია ეს ბიჭო აქ არ უნდა იდგეს ეს აშუაშია მირავა მასშტაბის ძველი ბიჭია ას ჩარლი ჩუს დიდი ნახე აუ ბიჭო აუ მენანება ეს კაცია ხო არ დაუძახ გადავიდე ეხა ჩემო ძმაო აუ ნახე ფორმა ესე კი არ უნდა ეცოს ბიჭო ამაზე მარტო შავი უნდა ეცოს ბიჭო პამიდორს არ ჭამს ჩემი ძმა გიფიცები ნახე რა დღეშია ბიჭო